დავიკებინოთ, მაგრამ ერთ სიტყვას მაგ ვცდილებ რაიმეს და აი მადლია გამოვუსვათ ასე ვთქვით. და რა ვიცი რამე კაი არ გამოვა, აქ ეწერა გამოვა და ყველა შემოხრები მეტა ეფექტებია და კიდევ რაღაცეები და მათი კც გამოვა. და მადლობაც იქნებაო და. ტაკო რომ მივიყო მეთქი ტაკოები გამოდის მეთქი და ბაძა დავაცალიეროთ ორი და ორი სეკრეტი გავყიდე. და მაგას არ მინდა და ზომბი ტრალალა. და ხო ხალხო თქვენ ძალიან ეს ორი ბრეინ ეს ჯობი და ის ბიოში უნდა შევაგდოთ. იმიტომ რომ დავქრათ 800 მილიონიანი ჩიკლ ტეილს. რა? გარ არა მადლობა. იმას რა უნდა ტრალალეო ტრალალა და მატიო ყავს, მატიო არის? კაი, უბრალოდ ვნახოთ. ტრალალელო ტრალალას გავცემთ. რაღაცა ბრეინო თუ არა. აბა ვინა? აუ ეს ძალიან მაგარი სეკრეტია ოჯოლ. გარამ რა მიმარ კეჩუპი და რაღაცა უნდა. ოჯოლ ხალხო ძალიან მაგარი სეკრეტია. ტრალალელო ტრალალიტა ტრალალალა. ტრალალიტა ტრალალა. ნუ მყავს ახლა ინდექსებში. ინდექსიდან დავაჭერ და ამოვიყვან. გოლდიც მყავს დაჟე ინდექსებში. კაი, ღბილანობის ის გვაქვს, მაგრამ ეს ძალიან ცუდი არის, არაფერი არ გამოდის. აუ, პირველ დღეს თან ადმინ ლაქი ბლოკი იყო, ნეტა ყოფილიყავები თუ არა დღეს. ადმინ ლაქი ბლოკი მინდა. ადმინ ლაქი ბლოკი მინდა. მაგრამ 59 რობუქსი მინდა. კარგით. ე! ე! საიდან გამიჩნდა ადმინ ლაქი ბლოკი? კარგი, მოდი 6 7. 6 7 6 7 6 7. აუ, ლოს ბომბი ის არ მინდა. მოდი ამას ესე არა, ამასაც არ ვუყურებთ. ქრაპული, აუ. კარგი, არაფერი არ გამოტება და 6 7 აქ არ მინდა თქვენი 6 7. კარლო ფუ. მარა ესე ინდექსებში არ მყოლია და შემივსო ინდექსებში. არ მინდა ეს ნუბობები. რა ნუბობები დააგდოთ, აი ნახეთ ხარ ხო? ინდექსიდან მარტო ერთი ქარლო გამოდგა. ლაქი ბლოკი სამი ცალი ავიღეთ. თურმე ამ ადმინს რო დავაჭირე, მაგიტომ ავიღეთ. ავიღეთ. ე შვიდი დღე, მეშვიდე დღეზე. არა. კიდევ ოთხ დღეში მივიღებთ ახალი წლის ლაქი ბლოკს. კარგია? კარგია, კარგია. რა ვიცი, ლაქი ბლოკებს და გახსნით და ამბებს რა ჯობია. რა თქმა უნდა, სპინი გვაქვს. სპინზე მე მგონი ვიცი რაც უნდა გავაკეთო. ადრე სპინში რამეს ვერ ვაგდებდი და ეხლა დავაყავე ყდეს. აუ, მაინც ვერ ვფენდ. იღბლიანობის ეფექტი არ, სხვათა შორის კიდევ გვაქვს. ესე აუ, ეს ძალიან მაგარი არის. ნეტა მქონდეს. ნუ ცნობებში არ გადავართ ახლა. სამი ლაქი ბლოკის გახსნა და აი მეორევიდან არაფერი არ დავაგდეთ. მაგრამ ჩემი ბომბინიტოსი რო დამსკამეს. მთავარია დავიბრუნეთ თან რამდენჯერ. აუ, რა ნუბობა დავაგდე იქიდან ქარლო. ყველაზე მაგარი მითიკი მაინც იყოს. მაგრამ ინდექსები შემევსო, მაგრამ ძალიან ნუბობა. რამე 6-7-ი დაეგდო რა. ა ლა გრანდე დაეგდო. ლა გრანდე ხო ვარდება ადმინიდან რაღაც. აქ ადმინები არ არის? რა ცუდი ადმინი რომ არა. კარგით არა უშავს. ხარხუნო, შემიძლია დავქროთო მონი სად არის? აუ ეხლა არ არის. შემეძლო მისი დაქრაფთვა და ის ლოს ტრალალერიტოსი მინდოდა ლოს ჯობჯობი და ლას ტრალალერიტასი. ეგ იყო ის 800 მილიონიანი ჩიკლეტეირა. და ეხლა ლოს ჯობჯობ, მაგრამ მართლა მოპირებდი დაქრაფთვას ისე. ძალიან მაგარი იქნებოდა და გავწირავდი ჩემს ამ ორ სეკრეტს, მაგრამ თურმე მესამეც უნდოდა და. აი ეს მყავდეს, აი ეს ორი, აი ეს კატა და ეს სპილო. ეტა ეს ორი მყავდეს. უფ რა კაი იქნებოდა. კარგი, წავიდეთ. ეს ფიუზი ხალხო მალე გამოვა ერთ დღეში და ხალხო იცოდეთ რომ ხვალი არის ადმინ ამბიგუსი. გელოდებით, ბევრი ყავა დალიეთ რომ არ დაგეძინოთ, არავის არ უთხრათ, რომ მერე ბევრი დაიზრდება რა. პობლიკზე ვინც თამაშობს, ხო და ყავა დალიეთ და არ დაგეძინებათ რა. მე მაგის ვესწრები ადმინ ამბიგუსებს, თორე ეხა მე ის კი არა ვარ. აუ აქ ფო რატო გავკიდე? კაი, ღია იყოს ახლა ჩემი მეგობრის პრივეიტია და არ მატარებდებს. ყველაზე მაგარი მყავს კრეს რადიოაქტიური გრეიპფრუტ მედუსინი. და კიდევ ეს 3 მილიონიანი ეს ბოტატო აროგანატო თუ რაღაცა რომ არის. აუ ეს ფანქარი უბრალოდ ის რებირთი ზარდა მიჭირ. ხო, რა ვიცი. კიდევ ყველაზე კაი მაქვს ჰოტსპოტი. ეგრე 2 მილიონ 5. აუ აი რა ნუბობა გავყიდე უნდა, მაგრამ ისე ისე სიმპათიურია რა ვიცი. მაგრა ავხტები ერთ დაკოსებით. ძალიან მაგარია. აი ის გრეიპფრუტ მედუსინი უკვე აღარ მინდა, იმდენჯერ ის რამდენი მყავს. ისე გოლდ გრეიპფრუტ მედუსინები ხომ არ გავათამაშებ. ვაპირებდი ზომბი ტრალალა და ლავაკა გამეთამაშებინა, მაგრამ ჩემი ნუბობის გამო ხალხო ვერა. ვა, ინდექსებისთვის ვიყიდოთ, მოდი. ბორბალონი ლული ლოლი. რადიო აქტიური, რა კარგია, რა კარგია. და სამი ადმინ ლაქი ბლოკის კარგია. მე კაი არ გამოდის. რადიოაქტიური გავიგეთ რომ არის, მაგრამ მე კაი მაინც არ გამოდის რა. აი ეს იღბალის ის არ ყიდოთ, თავისით გაჩუქოთ. რომ მაინც კაი რამე არ გამოდის ხალხო. აი ხალხო, ამ ვიდეოში რა გავაკეთეთ ყველაზე კარგი. ყველაზე კარგი ამ ვიდეოში. ხო, ყველაზე კარგი გავაკეთეთ, ანუ ყველაზე გასაოცარი გავაკეთეთ, რომ არ ვიცოდი უბრალოდ ესე. დავაკლიკე რაღაც ლაქი ბლოკი და შევედი და უცბად სამი ლაქი ბლოკი გვხდებოდა, მოდის გავყიდოთ. გავყიდეთ და უბრალოდ ძალიან გამეკვირდა, მართლა რამე ჩაწყობილი არ იყო იმინა მართლა გეუბნებით. ოპა, აი Bambini crostini. ბამბინი კროსტინი. ინდექსები შევავსოთ ხალხო და მერე რადიოაქტიურებაც აგვექნება. რადიოაქტიური ყველა უნდა გვყავდეს, რადიოაქტიური სტროუბერი, რადიოაქტიური მიაუ. რამდენი რადიოაქტიური გარარამი, რადიოაქტიური დრაგონ ქამელონი. ამდენი სეკრეტი უნდა და ბევრი თვალებები. ვაფშე რადიოაქტიური რამდენი ბრეინროტი გვინდა. რადიოაქტიური ერზოქსეკულაც. რადიოაქტიური ის მივიღოთ ნორმალში. ნორმალს თუ გავავსებთ, ნორმალურ ბაზას მივიღებთ ალბათ ჩემი აზრით. მოდი ეს გავყიდოთ. გავყიდეთ. მეტი სულ ეს იყო თქვენი რადიოაქტიულის გამოშვებები და თემები. ნაძვის სად არის? ნაძვისხიო, ნაძვისხიო, ლამაზო და მშვენიერო. თოვლის ბაბუა მომიტანს აჩუქებს, მერე მე გამიხარდება. მეტი აღარ ვიცი. აუ ბომბობინი გუსინი სჭირდებოდა რაღაცა კრაფტს.. მე რომ მინდოდა სულ ბომბობინი გუსინი, ბომბობინი გუსინი, ბომბობინი გუსინი. ეგ რომელი იყო აღარც მახსოვს. ეს აუ ეს ბრეინროტი მე მგონი ვიცი ის 20 მილიონი ღირს ეგ. დოდი რო მაგარი ბრეინროტი. ეს მყავს ინდექსებში. კი. ის რამდენს იხდის? 425. თი ისე ვაფშე 500. მოდი მოვძებნოთ, ფული ავიღოთ. ხო, ეს ვიდეო რო ასეთი მოსაწმენი არ იყოს. ავიღებ ერთ სეკრეტ ბრეინროტს მეფის მიერ და შევალ ფუბლიკ სერვერზე. მარტო ერთს ოღონდ და ეხა თუ ეგ კიდევ ვერ მომპარეს და ავირჩევ რომელი იყო მე. მოდი ყველაზე სუსტი ავარჩიოთ. მოდი პაბლიკ სერვერზე შევიდეთ. ყველაზე სუსტი რომელი არის? ყველაზე სუსტი არის 6 ტრალალელო, 6 ტრალალელოთი მე შევიდე პაბლიკ სერვერზე. არა და ძლივს ან ამითაც შეიძლება შევიდე. რა ვიცი. ვაფშე მთლიანი ბაზით რო შევიდე, ერთი მეორეს აიღებს, მეორე მესამეს. რვა ბრეინროტს აიღებენ რა, რვა ბრეინროტს, იმიტომ რომ სულ რვა ის არის, რვა ადგილი ნახეთ. 4, 8. და რომელი რვა ბრეინროტს აიღებენ? 2, 4, მეხუთე სამას აიღებენ, მეექვსე, მეშვიდე, მერვე. რაღაცა სეკრეტი, ერთი სეკრეტი მაინც შემარჩენია იმედი და რამე კაი არ გამოდის? აა ეს? უა, ტუალეტის ქახალდი მიმიჩნდა. რადიოაქტიური. Bomborollo. რადიო ტუალეტის ქახალდი გამოვიდა ხალხო. ხო გაგიკვირდებათ. ნუ მე ვეძახი მაგას. ბომბოროლო ქვია, მაგრამ აბა რაში ეგ გახბეული? გავყიდოთ. მოდი ვნახოთ რამე იმ დროს შევხედოთ ორი წუთი იმით უა ორი ის დაგვრჩა და შეგვევსება რამე კაი გავაკეთოთ. რა ვიცი რას დავაჭირო შეგვევსოს. კაპუჩინო ასასინო. მოდი ვიყიდოთ. Cappuccino assassino. ფული იმდენი მაქვს, რებირთზე გაცილებით მეტი მაქვს, მაგრამ შემდეგ რებირთზეც მეტი მაქვს, მე მგონი. შემდეგი შემდეგ, იმიტომ რომ შემდეგ რებირთზეა 7 ტრილიონი, მეტყვი 19. მოდი ახლა გავყიდოთ ჩვენი კაპუჩინო ასასინო. განსხვავება ჩვეულებრივ კაპუჩინო ასასინოში და ჩვეულებრივ რადიოაქტიური კაპუჩინო ასასინოში. ნარუტოს ის არ ეხატა იმ კაპუჩინო ასასინოს და იმას ვაფშე ის ჰქონდა დაქორებული. რამე კაი არ აუ პეპე ქიბების შემოსევა რა. რამე კაი გამოვსვით რა. ხალხო თუ დაალაიქებთ რამე კაი გამოვა. ქოქო ფანტო ელეფანტო მაინც გამოვიდეს. არ მინდა ქოქო ფანტო. აი რამე არ გამოვიდა რაც არა იცი. ფულად დავხარჯით ამდენი დრო. მოდით მეგობრებო, ფული ავიღოთ და გადავშვიდობოთ. ავხეკოთ ფული. რამე მოხდა? აი, 600 მეტრის. ხალხო თან კაი ვიდეოს დამშვიდობებას ვასწრებთ, ყურსასმენები მიჯდება. დავტინე. აი, თავიდან გავხსნი. ჰოპ. ჩავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარზმი. კიდე გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.